კარგად დააკვირდით ამ უცნაურ ტერიტორიას Google-ის რუკაზე. თებში დაკარგულ ამ სოფელში წლების წინ ძალიან ბევრი შენობა იდგა და მას ათასობით ადამიანი სტუმრობდა. დღეს კი ის სრულიად მიტოვებულია. 1985 წელი ხალხო. ეს კურორტი ლებარდია. ადგილი, რომელიც ოდესღაც ულამაზესი ბუნებითა და უნიკალური წყლით იყო გამორჩეული. დღეს კი აქ მხოლოდ ნანგრევებია. აქ ყოფილა საავადმყოფო. 25 წლის წინ ამ ადგილს პირველად ჩემს ძმასთან იოანესთან ერთად ვესტუმრე, დღეს კი აქ მის გარეშე პირველად დავდივარ, რაც ზოგადადაც და პირადად ჩემთვისაც არც ისე მარტივი მისიაა. იყო ფილა რამე შემთხვევა აქა? როგორ ამდენჯერ კიდე. ზღვის დონიდან 1600 მეტრზე მოსახვედრად ჩატეხილი ხიდების, მდინარეების და ვიწრო დახრილი გზების გავლაა საჭირო. რაც უნდა გავიგეთ? ამას ემატება ისიც, რომ ზამთარში აქ თოვლის მასა 4 მეტრს აღწევს და თავის გადარჩენისთვის სერიოზული მომზადებაა საჭირო. თუმცა მჯერა რომ ეს ჩვენს მოგზაურობას კიდევ უფრო საინტერესოს გახდეს, რადგან რაც არ უნდა რთული იყოს, ჩემი მიზანია ბავშვობის მოგონებებს კიდევ ერთხელ პირისპირ შევხვდე და გავატარო 24 საათი სამეგრელოს მიტოვებულ სოფელში. დილის 8 საათია, ეხლა ვლაგდებით. ეს იქნება შემდეგი 2 დღე ჩვენი ტრანსპორტი. ეს არის კურზუს ცენტრი და ზოგადად ეს სოფლები ადგილი, სადაც მთელი ბავშვობა დავდიოდი, ვიზრდებოდი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცაა წინ, ასე რომ ეხლა ჩავლაგდით და გავეშვით. 3 საათი საშინელ გზებზე, აი ესე უნდა ვიჯდეთ. აბა ღმერთი არის ჩვენთან. წავედით. ეს არის ის მომენტი, როცა პირველი წასვლა გვიხარია, თორე ეხლა დავიძრაით ამ წამს და დაუბერა. პირველი გაჩერება დაუგეგმავი აღმოჩნდა, რადგან ჩვენმა მასპინძელმა გენაზიმ გადაწყვიტა საკუთარი ეზოს მანდარინით გაგმასპინძლებოდა. აუ, ნამდვილი სუნია. ნახეთ, შეულებრივ ეზოში, აი ნახეთ რამდენი მანდარინი გაქვთ. მოკლედ დაიწყო თავდავიწყება, გადმოვედით უკვე ცუდ გზებზე, ესე ვთქვათ, ასფალტი აღარ არის. დადგომაც კი შეუძლებელია მანქანაზე, ყველაზე ჩემს გარდა ეხლა, მაგრამ საერთოდ სხვა გზნობაა ზოგადად, როდესაც ბუნებაში მიდიხარ, როდესაც წინ რაღაც საინტერესო ჩელენჯი გელოდება. ჩელენჯების ხსენებისას მე მგონი ენა მიყივლა, რადგან რამდენიმე წამში გამოჩნდა საკმაოდ ვიწრო ხიდი, რომელიც არც ისე საიმედოდ გამოიყურებოდა. იყო ფილა რამე შემთხვევა აქა? როგორ ამდენჯერ კიდე. გადავარდნით? და ისე ჩამოვიდეთ დრო გადმოვიდეთ. არა. ხო და მანქანაზე ვიჯდეთ? ვიძდეთ. რა საჭიროა? ო, შეხედეთ მეგობრებო. ფიცრებზე უნდა გადავიდეთ. როგორც ხიდი აკავშირებს ორ ნაპირს, ასევე ჩვენი ყოველი მოგონება გვაკავშირებს საკუთარ წარსულთან. ჩემი ეს კავშირი კი 25 წლის შემდეგაც ურყევია. წლების წინ ცეცხლის ერთმა ალმა ჩემი დიდი ოჯახის ცხოვრება სამუდამოდ შეცვალა. რადგან ამ ალს ცაში ჩემი ძმა იოანე გაჰყვა. ეს ყველაფერი ლებარდეში ჩვენი პირველი სტუმრობიდან საკმაოდ მალე მოხდა, რის გამოც ამ ადგილზე დაბრუნება ჩემთვის განსაკუთრებით ემოციურია. ეგ არის, მე მგონი სამშვიდობოს ვართ. ოპა. და სხვადასხვა აგიმალებოდა, რო იცოდეთ. მაგა ეგ ვიფიქრე სხვადასხვა. გუძა შელია, დათანჯაშკი არის, გუძა შელია ბიჭები. იმალებოდა წყემსებთან, კარვები. გუძა შელია, მაგარი სოლი ყოფილა. და მართლაც ისეთი სამართლიანი კაცი ყოფილა. ეს გუძა შელია, კი. მოკლედ მეგობრებო, ამბობენ რომ სტალინის ძეგლიაო. ძეგლი რა, სტალინს გაავს რა, ბუნებრივად და აბა შეხედეთ და მითხარით რამდენად გაავს. აი ქართული ცხვირია. როგორ? უნდა გადავიდეთ ეხა. ჩავრთოთ ხიდები. ეს არც ისე მარტივი გადასასვლელია. მდინარეზე გადასვლისას და გამხმარი ხეების დანახვისას გაგახსენდა, რომ ლებარდეში ამ დროს ღამით ძალიან ყინავს. ამიტომაც საჭირო იყო შეშა შეგვეგროვებინა, როგორც გათბობისთვის, ასევე საჭმლის მოსამზადებლად. რამდენი ხანია ნაჯახი არ მომიქნევია? აიცა, ამოვალთ ჩვენც, არ ვარ ცუდი ხალხი. ბოლო 10 წუთის დარჩა, მეგობრებო, და ასვლის მისია შესრულებულია. თუ რაღაც რამდენიმე მოსახვევი და ლებარდე ჩემს თვალწინ გადაიშლება.
რა თქმა უნდა, ლებარდე ისეთი აღარ დამხვდა, როგორიც მახსოვს. აქ არც შენობები დგას, არც ხალხი ჟრიამული ისმის, მაგრამ ბავშვობის მოგონებები ამ ადგილს მაინც განსაკუთრებულად აქცევს. ლებარდეს შესახებ ცნობები ძალიან დიდი ხანია არსებობს. თავიდან წემსები ამ ადგილს საძოვრად იყენებდნენ. ერთხელ კი მათ შეამჩნიეს, რომ ზოგ ადგილას საქონელი მდინარე ლებარდის სასმელ წყალს განსაკუთრებით ხარბად ეტანებოდა და ასე აღმოაჩინეს, რომ სწორედ აქ იმალებოდა მინერალური წყაროების რამდენიმე სათავე. პირველი საკურორტო სეზონი აქ ზუსტად 100 წლის წინ გაიხსნა. თუმცა დამსვენებლებში პოპულარობა 60-იანი წლებიდან დაიწყო, მას შემდეგ რაც გზები და კურორტის ინფრასტრუქტურა განვითარდა. ლებარდეს განსაკუთრებულ ლოკაციას ისიც ამტკიცებს, რომ ქალაქ მარტვილიდან ის 50 კილომეტრით არის დაშორებული, ხოლო 200 კილომეტრის რადიუსში მას 3 ამბროლაურის, ქუთაისის და მესტიის აეროპორტები ესაზღვრება. თუმცა ამის მიუხედავად ეს ტერიტორია ამ მომენტისთვის სრულიად მიტოვებულია და მას მუდმივი მაცხოვრებელი ფაქტობრივად არ ყავს. და ეს არის ადგილი, სადაც ამაღამ ღამეს გავატარებთ, ეს არის კოტეჯები, რომლებიც ვიღაცეების არის, რა თქმა უნდა, თუმცა უმეტესობა მათგანი ღიაა და ნებისმიერ სრულად შეუძლია ხოლმე შევიდეს ღამე გაათენოს. ეხლა დავსვით ბარგს, დავსვით ხეებს, ღამე აქ გვექნება კოცონის ირგვლივ რაღაც არ ვიცი მწვადები, საუბარი, საინტერესო საღამო. დაცლის შემდეგ ავალთ ეხლა ეკლესიასთან, რომელიც ჩემს ბავშვობაში ააშენა მამამ. მე მეორე რესტავრაცია გაუკეთეს, კიდე მამა იყო ამოსული. ეს იყო ცენტრივით რა, ჩემს დროს, აი ეს ხე ჭადართან ვიკრიბებოდით, მაგიდას კამი და საღამოთი ჯოკერის თამაში და რაღაცეები. თან პატარას ხო იცით სხვანაირად აღიქონს და რაღაცა ისეთი დიდი ჩანდა ყველაფერი. მაგარი პოტენციალის მქონე ადგილია, რეალურად რა. აუ ძალიან მაგარი იქნება. აი იმედია მოვესწრებით, რომ აქ ნამდვილი ისეთი მოსახლეობაც რო კმაყოფილი იქნება და დამსვენებელიც ეგეთი კურორტი აკეთდება. ეხლა კი მოდი შევიდეთ ტაძარში, რომელშიც არ ყოფილი ვარ 25 წელია. ზეცათავო ნუგეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისა რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავაღესო მაგლითა შენითა საუნჯო უკედუთა მომჭებელო ცხოვრებისა მოედან მაშინ როცა მამამ თანამოაზრეებთან ერთად აქ წმინდა სამების ტაძრის მშენებლობა დაიწყო, მე და იოც ვეხმარებოდით. 8 და 10 წლის ვიყავით, მაგრამ მაინც ვცდილობდით თამაშთან შეთავსებით ამ საქმეში ჩვენი პატარა წვლილით შეგვეტანა. დაშლილი შენობებიდან ხის მასალა მოვაგროვეთ და 10 დღიანი გადაბმული მუშაობის შედეგად ლებარდეში პირველი ეკლესიაც აშენდა. ჩატარდება და აქ ამოსულ ადამიანებს ასვენება და დრო და ესეთი ასასვენებელი კი არ იყოს, არამედ სადიდებელი იყოს ღვთისადაგთან ღმერთს ეკუთვნის ყველა დიდება, პატივი და როდესაც აქ ამისთან საოცარ სილამაზეს ხედავთ, ჩვენ სწორედ ღმერთის დიდებით უნდა გამოვხატოთ ეს ჩვენი ადლიერება. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ლებარდეს მინერალური წყალი ბუნების ნამდვილი საჩუქარია, რომელიც ზღვის დონიდან 1600 მეტრზე ალპურ ზონაში იბადება. მისი უნიკალურობა ბალანსში მდგომარეობს. ეს არის დაბალ მინერალიზებული რკინოვანი წყალი, რომელიც მდიდარია ნახშირმჟავითა და ორგანიზმისთვის სასიცოცხლო ელემენტებით. კვლევების მიხედვით, ეს წყალი საუკეთესოა ანემიის, საჭმლის მომნელებელი სისტემის და სასუნთქი გზების სამკურნალოდ, რის გამოც აქ ამოსული ადამიანები, როგორც ჩვენ, ყოველთვის ცდილობენ, რომ სხვებისთვისაც დააგროვონ და უკან ჩაიტანონ. მრავალ ადამიანს მიუღია ამისგან, ესე იგი სიხარული ამ წყლისაგან და დავლოცოთ ეს წყალი, არასდროს არ დაწყვეტილი იყოს, სულ პატარა მოდის, მაგრამ აი ღვთის მადლივით არის ისეთი უძლებელი და ძლიერი არის და ერთმა სამყარო დახსასრულამდე ადინოს ეს წყალი ნიშნად უფლის დიდი წყალობისა ჩვენს მიმართ. აუ სუნი, ხო ეგ არის. აი სუნი რო გახსენებს რაღაც კონკრეტულ ამბავს, აი ეს მახსენებს სულ ბავშვობას. რას ეძახიან? მეგრულად ეძახიან მოვარია. ხო, უარის თქმელი ასე რომ გადათარგმნა ეგრეა და. და რატო? უარი ესე რომ ამოდის, უკვე ზამთარი ახლოს არის, უნდა მოთოვოს და წყემსები უნდა წავიდნენ. უარს ეუბნება წყემსეს, არა მოხვიდეთ, აცი უკვე მოვიდა. ანუ ეს ამას თუ ნახავდნენ, თოვლი მალე მოვა ამას. მალე მოთოვ.
კოცონს ვანთებთ და ბოლო 15 წუთი გვაქვს დარჩენილი სანამ ზე არის. კადრში კი ჩანს რომ ზე მაგრად ანათებს, მაგრამ აი 10-15 წუთია დარჩენილი სანამ თას მიეფარება. აქეთ არის ერთი კოტეჯი. აქეთ არის მეორე კოტეჯი. ამ კოტეჯებში მეც პირველად ვარ, მაგრამ თავარი ადგილი, სადაც წლების წინ მე და ჩემი ოჯახი ცხოვრობდით, მეორე დღისთვის შემოვინახე. აქ ცოტა კიბე არის ისე, მაგრამ აი მოიხლება. აქეთ ნახე, მიტოვებული კურორტი გამოიყურება. აი ესე. გემშვიდობებით ლებარდევ. წელი აღწერია, აი? ია ხობი. 2012 წელი ია და ზურიკა ყოფილან აქ. 1977 წელი არის ამოტვიფრული. თამრიკო 1985 წელი ხალხო. ამ დროს ხვდები რომ ეს ყველაფერი მხოლოდ წარწერები და ნაკაწრები არ არის. ეს რეალური ადამიანების ემოციებია. მოგონებები და ისტორიები სხვადასხვა დროიდან, რომლებსაც მხოლოდ ერთი რამ აერთიანებთ. ლებარდი. ადგილი, რომელიც ათასობით მსგავს განცდასა და ისტორიას ინახავს. იქით მაგიდა გადიდა მეგობრებო ამასობაში შეხედეთ. საჭმელი ამბები სადდება. მამა იაკობი ამზადებენ რაღაცეებს. ეკოფლოუ ავიტანეთ. მოდი კიდე ავიტან რაღაცეებს ჩანდებიდან და მოვეწყოთ ნენერა, იმიტომ რომ მალე შევინდება და მყუდრო კარგი მოსაჯდომი უნდა გავაკეთოთ იქ. დაღამებასთან ერთად კოცონის გარშემო შევიკრიბეთ და ჩვენი მოგონებების გაზიარება დავიწყეთ. თუმცა რამაზის ლექსად მოყოლილი ერთი პატარა ისტორია ალბათ არასდროს დამოვიწყდება. თუთეპუნდეს ოჯახისო თეგვი მარგი არ გილერული გაიდო ნა მარგბაგდო მაჟია მერ მithოხენია თემა აზე კილი განწყებული სუფრას ონწყნანთეში ade gaien tu videța khoai no scul de shaqaru khe udo ti galias mithokhenoti zafashkin tu udo aze she direksi chare magdo tavri she sgan 7 kilometri do te galias gomir te muzagdo boyart adish galeksi to berazes arti ojaxis mastuma ro khomopxadi galiu breli vamichmara ჭიჭას isheki mepxadi bresha tunti kochis nojgve noqe oropado mardi bresha jimas vabgorundo misha dasho gvalo shvardi სოდი ორდი თი ოჯახის მარგვები აბდე ჭოფილი ართო ჯგრები ართო სხვამე ბუნებაში ოფილი მენძელ მოუს მერაგადე ბრეხავარებ ჭოფილი გოთანაშა გინობთვი და მემგუჩკი მითოფილი მარგვამ თუთის ქეშებხადი დიდაიშო დოპილი ენებ ჯაშა ხოსხაპესი შიქოხინეს ჰოპინი ენებ თეკა მოჭოფი ვაჭიშესე ტყობინი თეჯგვარე ნადი რობა მუზმა ხანდას სოფინი არ დინახლე ხვიდო მაჟაგილეშ გალე არტიანში მენდიდეს კერიოფედა სხვალე გალე მარგვეშმეში და ახან სხული ჯალემს ჩიმჯიმასე შკრენსია ვარკენ სხულა ალემს კანგაიშა მიკმაჯინეთ ლებარდიში გვალემს ჩილამური დიშინან დიდასული დღალემს ხობზირ მარგვის ოცოდო მუში ჯიმა მოცალე თუთმა პოპე გიფიფლი და უჩა ძამი დოსალი დილამშვიდობისა მეგობრებო აგრაყინავს ეხა შეგვიძლია მივიდეთ ჩვენ -20 გრადუსიან ონკანზე ხრაცია ბიჭო აი ეხა გამოფხიზდი აი ესე ვარ გელივით ამასობაში რა თქმა უნდა ჩვენთან არის ეკოფლოუ რასაც ვიყენებთ გუშინ მთელი ღამე განათებაში წყლის ადუღებებში და ბევრ რამეში ვიყენებდით კიდე და ეს არის ეხლა აქ დაკრეფილი 100 კილი ადუღებთან 1 კილოვატი აქვს დატვირთულობა დილით ცოტა ჩაის და გათბობის შემდეგ იწყება შემდეგი ეტაპი შრომამ შექმნა ადამიანი შესაბამისად ეხლა აი ეს ურალი ჩამოვა ძველი ნანგრევია ესე ვთქვათ არ არის საჭირო უკვე და ამ ქვებს დავტვირთავთ ურალზე შემდეგ კი ურალით უკვე ავიტანთ ტაძართან იმიტომ რომ ეკლესიის ასაშენებლად უნდა გამოვიყენოთ ეს ქვები აქ ყოფილა საავადმყოფო მეგობრებო და რაღაც პატარა მარტივი ოპერაციები თურმე ადგილზე კეთდებოდა ლებარდეში წარმოიდგინეთ და ეხა ამ ქვების გაგრძელება იქნება ეკლესიის საძირკველი ყველანაირი ქვები დავდოთ პროპორციული ხო ბაბა იკარები ეთაკიანი ეთიკს რომ მოვიყვანეთ უკვე ურალი ახლა მიდის დაცლა მე აღარ დამაცლევინეს თქვენო წვადის შეწვა იღეთო თქვენს თავზეო ჩვენო დასრულები ვართო ბარემო და მოკლედ ესე გავცვალეთ როლებს აი მახსოვს ეს ფიცრები კონკრეტული ფიცრები საიდან ავიღეთ შემოსასვლელში ნანგრევებიდან როგორ დავჭერით როგორ დავამუშავეთ აქ და აქ დავაყენეთ ხოლო ქვების მოტანის მიზანი როგორც გითხარით არის ახალი ეკლესიის აშენება მომავალში და
ნელა ამაზე მუშაობა დაიწყო მამა იაკობმაც. ზოგჯერ ცხოვრება გვართმევს მათ, ვინც ყველაზე ძალიან გვიყვარს და გგონია რომ ეს დასასრულია. 11 წლის ბიჭისთვის ეს ტვირთი განსაკუთრებით მძიმე აღმოჩნდა. მე დავკარგი არა მხოლოდ ძმა, არამედ ჩემი მთავარი მესაიდუმლე, საუკეთესო მეგობარი და სულის ნაწილი. ასე დროს ბევრი რამ არ გესმის, მაგრამ გჯერა რომ ყველაფერი ღმერთის ნებით ხდება. სწორედ ამ ნების გამოვლინებაა ჩემი დიდი ოჯახი, რომელიც იოანეს მოგონებებს ჩემთან ერთად უფრთხილდება. ამ მოგონებებით იო ჩვენ შორის აგრძელებს ცხოვრებას. ის რა თქმა უნდა აძლიერებს ჩვენს ოჯახს, აძლიერებს მშობლებს, რომლებსაც მასზე ფიქრის გარეშე ერთი ღამეც არ დაუძინიათ. აძლიერებს ჩემს და-ძმებს, რომლებსაც დღეს უკვე საკუთარი ოჯახები ყავთ. და მაძლიერებს მე, მის უფროს ძმას, რომელიც იოანეს სახელის გაგონებისას ყოველ ჯერზე ისევ იმ 11 წლის ბიჭად იქცევა. რამდენადაც რთული არ უნდა იყოს წარსულთან პირისპირ დარჩენა, ეს ერთადერთი გზაა იმ ძვირფასი წუთების გასაცოცხლებლად. ამიტომაც ვარ აქ და ამიტომაც მივალ ყველგან, სადაც იოანესთან გატარებული ცხოვრების თუნდაც ერთი წამი მელოდება. აქ იყო ეს თავარი გზა ამ დასახლების და ამ ადგილას მე რო ვიყავი ყველაფერი არ იყო. არა წარმოიდგინე აი ბოლოსკენ იყო ჩვენი კოტეჯი აი სულ ბოლო მარჯვენა მხარეს რო ჩანს ქვები აი ეს იყო მე მგონი ჩვენი სახლის საძირკველი ან ზემოთ იდგა ერთი კოტეჯი აქ ვიდექით ჩვენ და ის ცხენით ფოტო აი აქ დაბლა გვაქვს გადაღებული ამ გასასვლელთან და აი ამ სახში ამაზე იდგა სახლი დიდი სახლი იყო და ეს ნახევარი იქ ჰაერში იდგა. ფანჯიდან რო ვიხედებოდი ღრმა იყო მახსოვს. და ქვე შეიძლებოდა შესვლა. რა ცუდია როცა შენი ბავშვობის რაღაცა უმაგრესი დროის ნაწილს ხედავ დანგრეულს. აი ძალიან ცუდი გზნობა არის. ბავშვობაში როგორ მახსოვს რომ ბედნიერება იყო. აქედან გამოვდიოდით ხოლმე. მე და იოანე ვიყავით დიდები რა. მე და იოანე შორის 2 წელი იყო სხვაობა. ქრისტესია და დანარჩენი უფრო პატარები იყო. ჩვენ ვიყავით ხოლმე უფრო სულ ერთად დავდიალოვდით იქით აქეთ. ხმაც ისმის პატარა ღელე არის რა, რუ. ვოცნებობდი რომ თევზი მენახა, იმიტომ რომ თევზაობაზე ვგიჟდებოდი. სულ ფიქრობდი და ვცდილობდი რომ მეთქი იქნებ მოვძებნო რამე ცოცხალი არსება. მე მგონი განის კიბორჩხალას რო ეძახიან, გვერდულად ვადადიც ეგ ვნახე მხოლოდ. აი აქ, ესეც გასხვანაირებულია ახლა. აი აქ ჩამოვდიოდით და რავი 1000 რაღაცას ვაკეთებდით, თამაშობდით. დაბრუნება? რა თქმა უნდა დავბრუნდებით, მაგრამ შემდეგ ჯერზე ბევრად მეტნი ვიქნებით. მე, კირა, მილა, მთელი ოჯახი, ჩვენ აქ ყველანი ერთად დავბრუნდებით და გავიხსენებთ წარსულის მოგონებებს. რადგან სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ, ჩვენთან ერთად იცოცხლებს ყველა ის მოგონება, რომელიც ამდენად ძვირფასია. ზოგადად ყველა მოგზაურობა სიურპრიზებით არის ავსე, ხოლო ჩვენი ბოლო სიურპრიზი უკანა გზაზე საყვარელი თეთრწვერა ბაბუა აღმოჩნდა, რომელიც ერთ პატარა სახლში და 20 კილომეტრის რადიუსში სრულიად მარტო ცხოვრობს. გზავრების დანახვა ისე მაგრად გაუხარდა, რომ მეგრულ სტუმარ მასპინძლობასაც კიდევ ერთხელ ვეზდიარით. ცოტა მაპადიეთ, ეს ვერ მოვაწარი, ამი გადაფასებელმა ყველაფერმა მაგრამ აგიდაზე არა უსავ თაში ეს. იმას მოვაწარი, ჩემო ლამაზო ხალხო, რომ აბერა ბიჭი ვიყავი და უფლება არ ქონდა, რომ აბსოლუტური სალოცავ მიწაზე და იქ ბელოსა. უნივერსიტეტი არ გვიშვებდა ამას. და დღეს უფალს მადლობა. მოვიდა ის დრო, თავისუფალია საქართველო და თავისუფალი ვარ. ჩვენ დღეს მამაო და ეკლესია აღშენდა და ამით იმედი მაგდა არ მინდა სიკვდილი აწ მე მინდა ამასთან ერთად ვიცხოვრო ქვეყანაში თორა. ჩვენი თამადობის მინდა ულამაზე საქართველოს, ულამაზე ტექნიკის ხავა, ულამაზე ლეპარდებს გაუმართოს და